Hello. You are glowing. Ეს გადავწყვეტოთ ადრე გამოსულიყავით ძალიან რადგანაც აღწდენილიყავით ტრაფიკს დარწმუნებული ვარ უამრავი ხალხი იქნება თან თან ისეთი ემოციური დღე იქნება მარიმ უნდა გადმოიცა ეს თავისი ქორწინების მოსაწვევი და ყველაფერს დავაფიქსირებ და გაჩვენებთ იმედია კარგი დღე გამოვა ცოტა ბუბლიანი დღე გვაქვს Let's go. Წინა დაკიდო ფანჯერაზე. მარი არის ყველაზე პუნქტუალური ადამიანი, ვისაც კი ვიცნობ. და ახლა მე ცოტა დამაგვიანდა სადღაც 20 წუთი. მე კარგად გავილანძღები ალბათ. მეჯერ არ ჩანს თვითონ. ამიტომ ცოტა საფუძველი მაქვს, რომ მეც შევუტიო. Hi, Maritz Kavalita. That's hard. Hi. Hi, hi. Welcome to what? Hemptonshi. Ciao, fancy go go ha. Is it a chemi? I mean, I just want to know what you're doing. Ciao, Anne, she's a sub-arrelly. No, ჰემპტონი ვიგიღებს, მიგვიღებს. ეცეთო სახი თუ გასწორდება სანამ ჩაო, ვაფშე კარგი. ძალიან ადრე არის ჯერ მაგისთვის. კოფი. მე მომავას წარი ცოტა. ახლა მოვედით მაღაზიაში, რომ სნეკები ავიღოთ და გავუყვებით გზას. გავჩერდით ერთ ადგილას. რაღაც ყვავილებს ავიღებთ. დანა რო გქონდეს წავიღებ. დანა მაქვს, მა კი? Yeah. რა საყვარელი ის არის? Farmer Market-ი. Oh, what's your name? We can get cherries. Yes. Go back to them. So Did you take car? No, just cash. Traffic is building up because I live in
ახლა გავჩერდით ერთ-ერთ ფლი მარკეტზე. ხოდა სადღაც 8 წუთი დაგვრჩა სანაპირომდე. მანამდე quick stop გავაკეთეთ, სასაყვარელი ადგილია. რამის საყვარელი ყვავილები იყოს? Hello. No way. Sa. Okay. Your classic. We have a watermelon. Hey, Ediaba. ეს დალევას არ ვაპირებდი, მაგრამ ანუ ბედმა გამომიგზავნა. Homemade sangria, you know. Yes. So we got to try it. Of course. And really, wow, it was so. Only I'm a little bit tipsy already. ჩვენი შოპინგი ესე დამთავრდა. მე პური, მარი მყვავილი და სანგრია. ბუთი ხელში უნდა დავიკავო და იცა. დაიცა. ჩვენა და თაიგული. ერთმანეთთან ძალიან ავშირშია რა. საინტერესო. ანუ ჩვენა სვამთ, პურს ვაყოლებთ, თაიგულით გავხვდებით. ეხა მოვედით სანაპიროზე და აი ულამაზესი არის. თან ბევრი ხალხიც არ არის და ისეთი საყვარელი რაღაც გავაკეთეთ. ნახეთ. Thank you.
Have a good luck. ბატონი არ 30 წელია სერფინგობო. So unknown and there's so much probably. She was out there, I didn't catch a wave today. I paddled when I didn't catch anything. Like tomorrow. No, I'm good. I got it. გამოსულა ეს გაკ შეგილია ეს ჩამოხვიდე და მე ორ კარტ ავ. It feels like it's been forever laughing all day. We spin around your hand reaches mine. Feels like I can do anything. Just give me a mountain to climb. You sing მოვედით მონტაკის ბოლოს უკვე ლაითჰაუსი სადაც არის აი აქ და ის ამაზე არის აქაურობა ora kaiya Wait. Semi lamazi gogoebi. 1 2 63 შუათ დღეს. და ვატარებ ერთად დღეს. ყველაზე კარგი დროს როგორ ყოველთვის. მადლობა. Golden hour არის ახლა. Golden hour, golden girls. Yes. Top of the world. This is the last point of the world. Yes. How do you like? Philadelphia is perfect. Oh, I got it. Last three, Espanetia. Good. Cool. Okay. Europa's good for a second. I said that that's chancing. I acquired. That's it. End of the world. End of the world. Arisak.
წავედით ახლა ის ჰემპტონში. I love it. ლამაზესი ადგილი. You are glowing. ესეთი რაღაც შეგონდა ხო? სადაც გავჩერდით სანაპიროზე. მან ძალიან დიდხანს ვეძებდით პარკინგს. როგორც იქნა ვიპოვეთ იმ ადგილას, სადაც სანაპირო იყო და დავაპარკინეთ. ძალიან ბევრი მანქანები იყო თან. გამოვედით სანაპიროდან, უკვე მოვჩით რაღაცა, ჩავლაგდით და მანქანასთან მივედით და ვნახე რა დაჯარიმებული ვიყავი. $150. რადგანაც თურმე გამიჩერებია private property-ზე და ესე დაგვემართა. ხო, მე წამოვედით აქ lighthouse-ზე. End of the world, Kiamat Gills. სადაც აი ამის იქეთ აღარაფერი აღარ არის, თავდება. Oh, that's cute. მოვედით საჭმელად რესტორანში. უკვე თითქმის რა საათია და ჯერ არაფერი არ გიჭამია და აუ ეს ალამაზი ქვია, შეხედეთ. რამდენი თვის? ველოდებით ჩიკენ ფაჰიტას. დაღლილი დაქანჩენები, 3 საათიანი გზა. Bye. აბათ, Hampton, see you next year. დამთავრდა ჩვენი ტრიპი და წავედით სახლებში დავიშალეთ.